უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი დიდ ბრიტანეთში ჩავიდა. ეს ვიზიტი წინასწარ დაანონსებული არ ყოფილა. უკრაინა კონტრშეტევის ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯებს ამზადებს. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ სუნაკთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. უკრაინის პრეზიდენტის განცხადებით უკრაინას საჰაერო კოალიციის შექმნა სურს. მისი თქმით გადაწყვეტილება ახლო მომავალში იქნება მიღებული. გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრის რიში სუნაკის განცხადებით დიდი ბრიტანეთი მზადაა უკრაინის მხარდამჭერი ქვეყნების კოალიციის მთავარი ნაწილი იყოს, თუმცა მისი თქმით საბრძოლო თვითმფრინავების შესაძლებლობების გაძლიერება იოლის საკითხი არ არის. დღეს ჩვენ ვისაუბრეთ საბრძოლო თვითმფრინავებზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. საბრძოლო თვითმფრინავების კოალიციის შექმნა გსურდა, ძალიან დადებითად ვართ განწყობილი. ვხედავ, რომ უახლოეს დროში თქვენ მოისმენთ რამდენიმე, ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, მაგრამ ამაზე ცოტა მეტი უნდა ვიმუშაოთ. არ არის ადვილი საკითხი, როდესაც განვიხილავთ თვითმფრინავების საბრძოლო პოტენციალის შექმნას. ეს არ არის მხოლოდ თვითმფრინავების მიწოდება, ეს ასევე არის პილოტების მომზადება და ლოჯისტიკასთან დაკავშირებული ყველა საკითხი, და გაერთიანებულ სამეფოს შეუძლია დიდი როლი შეასრულოს ამაში. ერთი რამ, რასაც რეალურად შედარებით მალე გავაკეთებთ, არის უკრაინელი მფრინავების მომზადება, და ეს არის ის, რაც დღეს განვიხილეთ და ჩვენ მზად ვართ განვახორციელოთ ეს გეგმები შედარებით მოკლე დროში. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ზელენსკი ეწვია საფრანგეთს, გერმანიას, იტალიას და ვატიკანს. მან მოუწოდა დასავლელ ლიდერებს გააძლიერონ მხარდაჭერა უკრაინისადმი მოსალოდნელი უკრაინის კონტრშეტევის წინადღეს. კვირას უკრაინის პრეზიდენტთან შეხვედრის შემდეგ საფრანგეთის ლიდერი ემანუელ მაკრონი დაპირდა კიევს ახალი იარაღის მიწოდებას. მომავალ კვირებში საფრანგეთი მოამზადებს და აღჭურავს რამდენიმე ბატალიონს ათეულობით ჯავშან ტექნიკით და მსუბუქი ტანკით. ნათქვამია ორი ქვეყნის ერთობლივ განცხადებაში. კვირასვე ზელენსკისა და გერმანიის კანცლერს შორის შეხვედრის შემდეგ ბერლინმა გამოაცხადა უკრაინისთვის დახმარების ახალი პაკეტის შესახებ. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ახალ ტრანშს, რომელიც მოიცავს ლეოპარდის ტანკებს და საჰაერო თავდაცვის სისტემებს, ყველაზე დიდი უწოდა 2022 წლის თებერვალში რუსეთის სრულმასშტაბიანი შეჭრის დაწყების შემდეგ.